პრეზიდენტმა გურიიდან წასვლისთანავე სარეზერვო ფონდიდან ოზურგეთის რაიონს კიდევ ნახევარი მილიონი ლარი გამოუყო. გზების, შეკეთება, მრავალბინიანი, სახლების, სახურავების, რემონტი და ეზოების, კეთილმოწყობა. პრეზიდენტის ფონდიდან გადარიცხული ნახევარი მილიონი ამ მიმართულებით უნდა დაიხარჯოს. გარდა ამისა, გაიზარდა სოციალური კულტურული პროექტების დაფინანსებაც. საკრებულოს დეპუტატი ლელა ნაცვლაძე ბოლო ერთ თვეში ბიუჯეტში 4-ჯერ შესულცვლილებებს მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. მისი თქმით, მმართველი პარტია საბიუჯეტო სახსრებს არჩევნებში ხმების მოსაპოვებლად გამოიყენებს, რასაც კატეგორიულად უარყოფს საკრებულოს თავმჯდომარე. თითქმის მილიონი ლარი დაიმატა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს. ეს არის თანხები, რომლებიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ყულაბაში უნდა ფუთავსდეს. ეს ის პროცესი არის, რომლის შესახებაც მოსახლეობამ არაერთხელ მოგმართა. გვაქვს კოლექტიური წერილები, ნამცების, დაბინების, რეაბილიტაციის თაობაზე. ჩვენი მიმართულებაც ეგ არის, რომ ყოველი ცვლილება ბიუჯეტისა იყოს მიმართული ხალხის ასაკით.